ბიზნეს სფეროში ყველაზე მასშტაბური დაჯილდოება უკვე მე-9-ით ჩატარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე 9 წელია ქართველი მეწარმეები ერთმანეთს და მთელ საქართველოს საკუთარ წარმატებას უზიარებენ და ქვეყნის ბიზნეს სოციუმის განვითარებაში თავისი ფასდაუდებელი წვლილი შეაქვთ. ისტორია გრძელდება, თუმცა განვითარების ტემპმა და მასშტაბმა კიდევ ერთი ახალი თავის ჩაწერა გარდაუვალი გახადა. სრულიად განსხვავებული ფორმატის შემოტანაც ამის გამოძახილია. წელს პირველად TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების პირველი ნაწილი ბიზნეს საუბრებს, პანელურ დისკუსიებსა და ხუთშაბათის შეხვედრების სპეციალურ სერიას დაეთმო. არც ღვინის ინდუსტრიას მოაკლეს ყურადღება, სპორტიც ისევ ბიზნესთან დაასინქრონეს. ევროპისა და ამერიკის ბაზრების მთელი სიკეთეებიც მიმოიხილეს, სრულად და ბოლომდე. TBC უზბეკეთის წარმატების ანატომიის გაცნობით კი აუდიტორია იმაშიც დაარწმუნეს, რომ თავარია სჯეროდეთ და ბიზნესისთვის საზღვრები მართლა პირობითია. უზბეკეთის მთავარი შედეგი არის ის, რომ 37 მილიონიან ქვეყანაში 20 მილიონი მომხმარებელი ყავს უკვე 4 წელიწადში. ამიტომ ეს არის ზასული მოსახლეობის 60%-ზე მეტი. და ვართ ძალიან მომგებიანი კომპანია. რომ ძალიან სწორია, როცა ბიზნესები წარმატებას აზიარებენ, ძალიან სწორია, როცა წარმატებული ბიზნესები სხვა ბიზნესების წარმატებას აჯილდოვებენ. დღეს ვიცით, რომ სპონსორია ამ ივენტის ვიზა, კიდე როგორც ვიცით, თეგეტა, TBC არის ორგანიზატორი და ამის წამომწყები. ასე რომ რაც უფრო მეტი დიდი ბიზნესი გაერთიანდება და საშუალო ზომის ბიზნესებს, სტარტაპებს მიცემს мотивაციას, რომ წარმატებას მიაღწიონ, უკეთესი იქნება. TBC-ის ბიზნეს დაჯილდოება, რომ განვითარების სულ სხვა ეტაპზე გადავიდა, ამ მოცემულობას სიტყვების მიღმა რიცხვებიც ამყარებს. ისტორიაში პირველად პროექტში მონაწილეობის სურვილი 453 ბიზნესმა გამოთქვა, რაც ღონისძიების 9 წლიან პერიოდში რეკორდული მაჩვენებელია. სიახლეების მთელი კასკადი არც ღონისძიების საზეიმო ნაწილს დაკლებია, მათ შორის იყო ახალი ნომინაციაც საუკეთესო ფრილანსერი. ბევრი კომპანია არის ისეთი, რომელმაც TBC-სთან ერთად დაიწყო სტარტაპობიდან, დაიწყო განვითარება და დღეს ძალიან დიდ კომპანიას წარმატავს, არა მარტო როგორც საქართველოს, არამედ რეგიონის მასშტაბით. ეს არის სასიხარულო და ჩვენ ყოველთვის ამას აღვნიშნავთ ხოლმე, რომ თავარი არის შენი წარმატების გაზიარება გინდოდეს, იყოს საჩვენებელი და მომავალში შენზე უკეთესად შეიძლება სხვებმა გააკეთო და მხოლოდ გონია დღეს სწორედ ესეთი დღეა. 4 წელი არის ამ ღონისძიებას გვერდში ვუდგავართ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაკვირდებით, როგორ ვითარდება ბიზნეს ეკოსისტემა საქართველოში, რაც ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან საამაყოა, იმიტომ რომ სტარტაპების, მცირე და საშუალო ბიზნესის გაძლიერება ვიზა სტრატეგიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. საუკეთესო ფრილანსერის მიღმა წლევანდელ ღონისძიებაზე სხვადასხვა დარგის ექსპერტებისგან დაკომპლექტებულმა დამოუკიდებელმა ჟიურიმ გამარჯვებული კიდევ 4 კატეგორიაში გამოავლინა: საუკეთესო პროდუქტი, საუკეთესო ინოვაციური სტარტაპი, გამორჩეული სოციალური პასუხისმგებლობა და გამორჩეული როლი რეგიონში. თითოეულმა კატეგორიამ კი 3 ადგილი დაფარა. გამარჯვებულებს სრული თავისუფლება ჰქონდათ პრიზების არჩევაშიც. ვებგვერდის შექმნიდან დაწყებული, ბრენდინგითა თუ საკომუნიკაციო მხარდაჭერით დასრულებული. ალტიჰატმა გაიმარჯვა TBC-ის დაჯილდოებაში განსაკუთრებული როლი, გაიმარჯვა ახთა ვერცხლის მედალოსანი, რაც ჩვენთვის დიდი გამარჯვებაა და პატივია, განსაკუთრებული როლი რეგიონის განვითარებისთვის, რასაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, ჩემი პარტნიორებისთვის, ჩვენი უჩვეულო ბიზნესისთვის, რომელიც უფრო გავლენაზე ორიენტირებული ბიზნეს წამოწყებაა და ულოცავ ჩემს პარტნიორებს, ალტიჰატის გუნდს, ვინც ეხლა ალტიჰატშია, ან გზაშიადის, ულოცავ ყველა გულშემატკივარს. ძალიან დიდი მადლობა TBC ბანკს. ჩემი ნომინაცია რეალურად იყო ქვენ ნომინაცია, ეს არის მწვანე ინიციატივების ხელშეწყობა. მე წარმოვადგენ კომპანიას ვენტილატორი, უფრო სწორედ ეს არის პატარა მოძრაობა, უფრო ასე ვარქვით, რომელიც უბერავს მწვანე მომავლისკენ ჩვენს თანამოაზრეებთან და სხვა სოციალურ კომპანიებთან ერთად. ჩვენი მოძრაობა, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ ცნობადობა გაზარდოს ზოგადად მწვანე პროდუქციის, მდგრადი პროდუქციის წარმოების მიმართულებით, ასევე ნარჩენების მართვის მიმართულებით, განსაკუთრებით ტექსტილში. ჩვენ გავიმარჯვეთ TBC-ის დაჯილდოებაში, ნომინაციაში სოციალური პასუხისმგებლობისათვის და მსგავსი ტიპის ჯილდოები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის, ბიზნესისათვის, რადგან ეს ახალისებას უკეთებს საქმიანობას და ჩვენ შემთხვევაში ეს მნიშვნელოვანი მხარდაჭერა იქნება სოციალური მეწარმეობის განვითარებისათვის. წლევანდელი გამარჯვებულებით, ახალი სახეებითა და სახელებით TBC-ის ბიზნეს დაჯილდოება დასრულებულია.
მომავალ წელს კი კიდევ უფრო მასშტაბური იდეებითა და წარმატებით უკვე ახალი ბიზნეს ისტორიები დაიწერება.